Unii brevia, la tkva unda, chem ichedo tu ga interesebs, ve ubralot armi machinia sorat, tvis dasatsishi, asetan premis gatsema, vinaidan, fikrobo jer chven archebis urebia is samshao, romsats eludeba chveni sazogadoeba da chveni khalkhi, unebrevia premia ikhalisinebs et chames, es ari jildo. Ახალისება უფროა ვიდრე. ხო, ნუ რომ რას კინა შეიძლება დაარქვათ რა. ახალისება. ამიტომ ანუ რო და კონკრეტად ამ თვეში ვერ მიიღებენ პრემიას თუ საერთოდ ზოგადად მთელი წლის განმავლობაში პრემიები გაუქმდება ყველა საჯარო მოხალისთვის. არა, პრემიები ბუნებრივი არ გაუქმდება, ვინაიდან ადამიანი თავის შესრულებული სამუშაოსთვის ინცახულებს პრემიას, ხო? აი, რაღაც გამომდინარე ხა სრულად გაუქმებას არ აპირებთ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ გავზარდეთ უკვე სოციალური პაკეტი, რამდენიმე ათეული ათასი ლარით და ვფიქრობ, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია დღემდგომარეობით, ვიდრე ასე ვთქვათ პრემიის გაცემა. მეორე ის, რომ ჯერ პრინციპში არც მინდა ხავს თუ რამე სამუშაო შევასრულოთ ჩვენს ქალაქში, ჩვენს ასე ვთქვათ საზოგადოებას, რამდენის მომსახურება და სერვისი გაუწიეთ, აქედა გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით დაადრევია პრემიის გაცემა. ანუ სადღესასწაულო დღეებში არ გაიცემა პრემია და სხვა დროს ეს იქნება ინდივიდუალურად თუ როცა მიიღებ გადაწყვეტილებას გასცეთ პრემია ყველა როგორც წინათ ხდებოდა ყველა საჯარო მოხელე მიიღებს. უნებრივია ყველა იმსახურებს მეტნაკლებად, მაგრამ როცა პრემიას გასცემ უბრალოდ ასე კატეგორიებად დაყოფა არ იმაჩნია სწორად, იმიტომ რომ სამსახურები რომლებიც ეს ხო ერთიანი გუნდია, ერთიანი ასე ვთქვათ მარკელობა და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ თუ გაიცემა და როცა გაიცემა პრემია, ყველა მიიღებს უკვე. და ანუ პრემიების გაუქმების ხარჯზე გაზარდეთ სოციალური სფერო, იმიტომ როგორც ვთქვი, სოციალური სფერო გაიზარდა 40000 ლარით და პრემია წლების განმავლობაში, ანუ ერთი თვის პრემია სადღაც 140000 ლარამდე არის. ანუ სწორედ ამ თემაზე ვმუშაობ და აქედან გამომდინარე, რომ თან პრემიის შეჩერება, ვინაიდან უფრო მეტად არამედ 40000, არამედ რამოდენიმე 100000 ლარი ფიქრობთ, რომ სოციალური ასე და პაკეტი გამოიყენოს. თუ სიტყვაზე ვიზარდეთ, ხო, პრემიები არ გაიცემა, ეს გადავა ყველა სოციალურ პაკეტში. ეს ხაერში არ დარჩება. არანაირი უკანონობა არ არის მიმართული. ეს დაწყურებული ხარ და საქმეობა დაგიჭერთ ხარ სამისკენ. ეს ახალ მაგათის არ არის. არა რა, ხო ვერ გამიგეს სოციალური. ვერ გადავა სადმეთა თქვენ ვერ მიიღებთ. ახევარი მილიონი გაზარდოთ სოციალური პაკეტის მეგონიე ზუგი. ჯერ არ არის თვითონ რომ დაგაცი. რატო აკეთებთ ამ ხალხს, რომელსაც არ იცის რაზეა საუბარი? არები ნახევარ მილიონი ჩვენი პრემია 120000 ლარია, ფერი 300 კაცი. 300 კაცი. ერჯერ არის 300 კაცი. ერთ არ მიხოთ ბატონო. ეს არ არის ხომ? არ მიხოთ მე. ამოიღე ჩაცვალე ბიუჯეტი, კაცო. მოვიდა ახალი წელი და არ მოგვეცილი, მაგრამ თქვით რამე მიუხვით, რაშიც იყო საქმე. სამი ქრისტიანული ბრწყინვალე დღესასწაულებთ ხოლო ერთმანეთს. პატრიარქის ბოლოდიში არინო ჩვენი ქალაქი და ამას ბოლოდაც უხარდება შეგაიგე? ქალაქის და თანაქალაქებების მდგომარეობით
მე არა მაქვს ამის ფუფუნება რომ დღეს პრემია ავიღო არა გაიგე რა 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 ეს არის უკვე ჯოჯოხეთი და ცო ამისი თარაფერი აღება. ასე ნუ ეს არაფერს არ ნიშნავს. ხალხი წლების განმავლობაში არ მუშაობდა, ლუკაპური შემოსავალი არ აქვს, ჩიპზე კარგად იცით, ხო? მაგრამ ნუ იყო თამაზ ეფეში და უფეში. ასე უცე. რა? რო დაგიდი, ძმო, შეუსრულეთ იქ ხალხს. ზანი რისთვისაც მოვედი. გვაგვარიგოთ აკა პრემიები და ავიღოთ პრემიები. აბა ოდნავ გაიხედეთ გვერდზე. გარეთ გაიხედეთ და ნახეთ ხალხი რა სიტუაციაშია. ისინი რა სიძახიან ისინი? 50 ლარს ყველა დადებ და მიცემ. არო, კარგად არის იქეთ. ეხლა მithumetas გაოცებულები არიან. თქვენ საჯანობა ხოლმე ესე ქოში რა ჩვენ საათო დაგვეშველებაო. დიდი ბოდიში რომ გაწყვეტიეთ. ჩვენ არიან გადმოსული შეტევაზე ოცნების წარმომადგენლები მithumetas ნავადაში ისეთი სამართლებრივი ხდება ხარ ხართ იქ რატომ ხართ იქ აგერ არის ამდენი ხალხი განაწილებული ადგილები არის არ შეიძლება რა ასე მოქცევა ჯუნტულება მithumetas ჩვენ მაგ გერმანიაში მე გუშინეს ბახსენე ეთილიინებონ პარლამენტის ყველა წევრმა მისი უმცირესობა მისი უმრავლესობა ყველა მინისტრმა პრეზიდენტის ჩათვლით მოიგლონ ხელფასები. ნამდვილად. გადაიტანონ ისევე როგორც ხდება პარლამენტში და გაზეთონ ამით. და არა ჩვენი დაკავების გასაკეთებლად. 20 პრემიერზე რა დოლარით მე მაგ 24000-იან ხელფასს. პლუს ლიმიტო ბენზინი ულიმიტო სატელეფონო საუბარი. რატომ არის თქვი? ყველაფერი ულიმიტო აქვს. ჩვენი ქუანოთ ხალხი მუშაობს. დაკოს სადღესასწაულო ახალისებს. მე მიზეზი გავკამის. მარტო სადღესასწაულო არა, რეგალი შესრულებული სამუშაო. მე გეკ, ახლა ამაზე გაწევა. ამაზე გაწევა. შესრულებული სამუშაო. ჩვენ დღეს პრემიას არ არიგებთ, იმიტომ რომ ჩვენ მაჟორიტარმა დეპუტატმა თვითონ არ დაარიგოს პრემია. ეს არის ესადესი მიზეზი. აბა როგორ შეიძლება ეს ადამიანები მუშაობენ? ბიუჯეტი გაწერილია. ჩვენი პრემია გახდა სალაპარაკო წელიწადში ერთხელ 24000-ზე. ხალხი იმასე დამაშება, რა გვი? ისეთი დიდი რესტორანში დაშმიფრინავენ ჰავაის კონძულებზე და მე კვეთხიდა ფასკამერ მიმიდია ბავაჯემი რომელმაც ამ ქალაქში ქვაქვაზე დადოდა პატიოსთან იცხოვრებ და იმდან იცხოვრებ მაშინ სხვა რა უნდა გნდინო საერთოდ მე პარლამენტში შეიძლება მოსვალ ვიყოს გარდა ვინ გითხავს ნაგა პრემიერ რაში მაინტერესებს მე ბესელია ჩემი მართველი
და ჩემი უბროსი აგერზის. რაში მაინერზეს მე მესერია რაში? ეს გადაწყვეტილება ხუთი კაცი ჩვენ ვარ ყოფილიყავით დასმოძრაობიდან. ვერასდროს ვერ გაკეთებოდი მე და კორომიც არიყო, ხო? ის ხალხი წარმოვიდა, ვინც გორჩი გედგა. ხო, რო წევრები, საგრებულოს გეუბნები. არც ერთი არ მოვიდა. და ამას რამას რატო ვამბობ? მე მინდა, რომ ჩემი მერიგოს ძლიერი, მერებს უკეთესო. პირიქით გორჩი. გორჩი დაგიდგები, მაგრამ ხედავ რა, რაღაც აი ერთი ეს მესელია, ეკა მესელია. მერე კიდე გამოდენმა სხვადასხვა სტრუქტურები და ადამიანები ისა რა ქვია, მაღალჩინოსნები გამიგე ყველგან გამოკიდებულება და გაჭექილი და მინდა იყო დამოკიდებული. მინდა იყო ძლიერი და ჩვენ გვერდში დაგიწყვეტილი ეს ხალხი და თუ ვერ შვები და თუ სხვასა მაგრამ ერთი რამ საჩანს გავალებოთ კარგი ესაც საჩანს ყველგან ერთი წამია ხუდას კარგი ყველგან ადრესში მანქანების დარიგებაში ხო და რა ვიცი ორი მანქანა ბიუროს რატო უნდა ყავდეს ჯერ ერთი არც ერთი არ ყავდა ჩვენ ბიუროს გაგი რა ყველაფერი გიქრა ყველაფერი გიქრა ვინც ხა ბიუროს უფრო რაშიდანა თუ მინდა ესერია იგეზა ყველაფერი ჩა ვარჩანს. ვარჩანს. ჩავს ამარა რაღაც. არა, ვარჩანს ერთი კაცი. შემოგო, დადო. შემოგო, მიჩაბერები არ დაუნიშნეო. მიჩაბერები არ დაუნიშნეო. ვერ დანიშნე. შენ ვერ დანიშნე, ისინი უნდა დაბრუ არ გქონდეს. არ გამიგე? შენ იმიტომ ვერ დანიშნე. ვერ დანიშნე. მეორე ფერზე მიჩაბერები. ისე გაჭიანუნდა ვასოზანგავი თორე რა, ბოლოს როცა გიქნას მაშინ დანიშნე, რა პრობლემა იყო. ეუნები რა, ხარ ყოლა დამოკიდებული რა ამ თავზე და კიდე ერთი არის. და კიდე მეორე კაცი რა მოკიდებული. ხარ დამოკიდებული ვარ კიდე ახლა. ეუნები პრემიერსაც რა. მაშინ მას დაენიშნა ყოველი. ნუ ყოველი ენაში დაენიშნა მაშინ. ყოველი ეკა მესენიერ ჩამოსვლა და შენი ასეთი გადაწყვეტილება ერთი ერთი რა ქუჩიში შეხარ არ ყავს ის კადრები ეცემ ჩამოსულებს გამიგე ჩვენო ბრანდი ჩამოსული ფოტო და ამ ხალხს ფოტოებს უშობ და კიდე გამოყავს და 2500-ზე ვზრუნ ჩამოსულებს უნიშნავს ხო ეგას იმართლე რა მე შემთხვევით არ მიხსენებია მე გავშლი კარტებს მე გავშლი კარტებს იმიტომ არ ის ვისაც უნდა ეს გამოჩინება ცოტა ხნში დათო დავით სარსანია ქალაქის მერი არ იყოს ქალაქის მერად ეს არ ეხება ნაციონალებს და არც საჯარო მოხელეებს. ის ამას ვერ მიაღწევს. ვერ ეღირსებიან იმას, რომ საჯარო მოხელეების ხელით და საკრებულოს ხელით დარწმუნებული ვარ, მეც ხვის მაგივრად ვერ ვიტყვი, რომ მოხდეს თქვენი იმპიჩმენტი. დაგიდგებით გვერდით, მეტი რა ვთქვა? არა, თუ ასე გაგძლდა, ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ მე გვინდა თქვენ, ჩვენ არა ვართ თქვენი წრები. ძმავა, შენი და მეგობარი ვართ, ყველა საქმეში პოლიტიკურისგან და დავდგები. წყალში დავდგები, კაც მომკვდა წალაცითეში, მეტი რა ვთქვა? გადადგინ აბიჭი და აი ვანახე რომ შენ გეხარ ეს ამაზე არ მოხდა რომ ანაბიჭი და ამას თავისი დათანხმება და არგუმენტები აქვს. აჰ, ბატონო, აჰ, მარტო პრემიის დაგებაზე არა? ნებისმიერ ნაბიჭი და ვანახე რომ შენ დამოუკიდებელი ხარ, კაცო. ნებისმიერ ნაბიჭი, აკა პრემიაზე არა, აკ მარტო საუბარი. და დათანხმებას მიიღო უმრავლესობა იმას აუძლი მეცნიერები. თუ ვენდობით. აი მაუწევებ ყველამ. ყველამდე. აი მოვიდა ხო მოგო. ზედა შენება გადაშო. ვალამდე. ვალამდე. მოვიდა რომ გადაშო. იმედია იქნება. რამდენი პროცენტი არა მაგია. არა არ იმის აღები. რაღაც ისე დაუბრუნდა. ბატონო. ელიჩის მეცოდი და ყველაფერი. არ უარი როცა როგორ არის? მაშინ პირდაპირ ვიცოდი ხო, მაგრამ მაგიტომ მეუბნები, კონსულტაციები არის გასავლელი. დათო, დათო კონსულტაცია. მე და ბატონი დავითი გასა. დათო, დათო კონსულტაცია კი არა, გადაწყვეტება მისაღებია. რამდენ, რამდენ. ფრანსას ერთი თქვენი მამაზე ავტოგრაფი და დაგმოსავთ ამ ავტომატზე დიდი ახალია. ბაჭუკი ის ერთი ავტოგრაფი თქვა. ამას არანაირი კონსულტაცია არ ჩნდება. რამდენი ქული, რამდენი ომონი მუშაობს თქვენ და ერთი მაგია ბატონის თქვა. ცალების პრესის გადასაგონებელი თქვა. ეს საერთოდ არ არის საუბრობ. ჩა კომენტარში შეგეძლოთ თუ გაგიკეთოთ კონკრეტულ საკითხებზე? აი, ხელანდელ შემცირებებზე, პრემიებს ითხოვს საჯარო მონხელები და ხელშეკრულებით აყვანილებზე.